უცხოეთის ამბები სირიის ხელისუფლება პასუხისმგებელია სამხედრო და კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილ დანაშაულზე. ამნისტი ინტერნეიშნალი 70 გვერდიან ანგარიშს აქვეყნებს. უკვე ცნობილი ასადის ხელისუფლების პასუხი სირიის მთავრობას მიაჩნია, რომ ქვეყანა ორგანიზებულ ტერორისტულ თავდასხმებს განიცდის, რომლის უკანას დასავლეთის ქვეყნები დგანან. Amnesty International-ის მკვლევარები ორი თვის განმავლობაში სირიაში ადგილზე ეცნობოდნენ ვითარებას. ისინი 20 მეტ დასახლებაში იმყოფებოდნენ და 200-მდე ადამიანთან ჩაწერეს ინტერვიუ. ადამიანის უფლებების დამცველთა შეფასებით სამთავრობო არმია სისტემატურად ხოცავს და აწამებს მშვიდობიან მოქალაქეებს. People were obviously desperate. ადგილობრივი მოსახლეობა თავის ამბავს ენთუზიაზმით გვიყვებოდა იმ იმედით, რომ სოფლიო მათ გასაჭირს გაიგებს და იმოქმედებს. სადაც არ უნდა მივსულიყავი, მხოლოდ ერთ შეკითხვას მისვამდნენ: სოფლიო რატომ არ აკეთებს არაფერს, რატომ დუმს ყველა მაშინ, როდესაც ჩვენ გხოცავენ? Amnesty International-ი გაეროს უშიშროების საბჭოს მოუწოდებს სირიაში მომხდარი დანაშაულის ფაქტების საერთაშორისო სასამართლოს გადასცეს და სირიისთვის იარაღის მიწოდებაზე ემბარგო დააწესოს. სირიაში შექმნილ ვითარებაზე ოფიციალური დამასკოს შეფასება კი რადიკალურად განსხვავებულია. სირიაში სამოქალაქო ომი დასავლეთის ქვეყნების მოგონილია, განაცხადა რუსეთში სირიის ელჩმა. სირია ორგანიზებული ტერორისტული თავდასხმის ქვეშაა, რასაც ვებრძვით. ამ ტერორისტულ მსოფლიოს წამყვანი სახელმწიფოები დგანან. სირიელმა დიპლომატმა უარყო ჰილარი კლინტონის ბრალდება იმის შესახებ, რომ რუსეთი სირიას საბრძოლო ვერტმფრენებით ამარაგებს. სირია რუსეთისგან იარაღს დიდი ხნის წინ ხელმოწერილი კონტრაქტის საფუძველზე ყიდულობს. ეს იარაღი სანქციებს არ ექვემდებარება არც საერთაშორისო კანონსა და გაეროს ქარტიას ეწინააღმდეგება. ეს არის საჰაერო შეტევებისგან თავდაცვითი აღჭურვილობა. დიპლომატიურ ფრონტზე რუსეთი და ჩინეთი სირიის ერთადერთი მოკავშირეები არიან. ორივე ქვეყანას გაეროს უშიშროების საბჭოში ვეტოს უფლება აქვს, რაც დასავლეთის ზეწოლას ბაშარ ასადის რეჟიმზე საგრძნობლად ასუსტებს. ავღანეთის ხელისუფლება 2013 წელს ქვეყნის უსაფრთხოებას დამოუკიდებლად უზრუნველყოფს, განცხადება ავღანეთის პრეზიდენტმა ქაბულში საერთაშორისო კონფერენციის გახსნაზე გააკეთა. მისი თქმით, 2014 წლის შემდეგ, რაც კოალიციური ძალები ავღანეთს დატოვებს, საერთაშორისო საზოგადოება რეგიონში ტერორიზმის წინააღმდეგ საბრძოლოლად დახმარებას განაგრძობს. ქაბულში ერთდღიანი კონფერენციის ფარგლებში 15 ქვეყნიდან ჩასული დიპლომატები 11 წლიანი საერთაშორისო მხარდაჭერის შემდეგ რეგიონში ავღანეთის სტაბილურობაზე მსჯელობენ. უკრაინაში მიმდინარე ევრო 2012-ის პარალელურად იულია ტიმოშენკოს საქმე აქტუალობას არ კარგავს. ექსპრემიერი ხარკოვის კლინიკაში დღეს ევროპარლამენტის წარმომადგენლებმა მოინახულეს. შეხვედრის შემდეგ ჟურნალისტებთან საუბრისას პარლამენტარებმა აღნიშნეს, რომ ტიმოშენკო ავადმყოფობის მიუხედავად პოლიტიკურ პროცესებს არ ეთიშება და ქვეყნის მომავალს ოპტიმისტურად უყურებს. ევროპელმა პოლიტიკოსებმა ევროპელ ლიდერებს პრეზიდენტ იანუკოვიჩზე ზეწოლის გაგრძელებისკენ მოუწოდეს. Шевченко und die Kraft der Klitschko. Тимошенко Шевченкосავით მებრძოლია და ძმები კლიჩკოებივით ძლიერი. იგი არასოდ ესნებდება. ის რომ ევროპის ჩემპიონატი უკრაინაში ტარდება სწორედ ტიმოშენკოს დამსახურებაა და წარმოუდგენელია რომ ის დღეს ციხეშია. და ევროპიეშენ პოლიტიკ პირველ რიგში ევროპარლამენტის პოლიტიკური ფიგურების მოვალეობაა დაეხმარონ მათ, ვინც ევროპის თასის გათამაშების დროს უსამართლოდ არიან ციხეში. წამყვანმა პოლიტიკოსებმა უფრო მეტი უნდა გააკეთონ, ვიდრე თამაშების ბოიკოტია. მათ პასუხისმგებლობა უნდა აიღონ უკრაინაში დემოკრატებზე და დემოკრატიაზე. ბარაკ ობამამ შიმონ პერესი თავისუფლების ორდენით დააჯილდოვა. უმაღლესი სამოქალაქო ჯილდო ისრაელის პრეზიდენტს ამერიკელმა კოლეგამ მშვიდობისა და უსაფრთხოების დარგში დამსახურებისათვის გადასცა. პრეზიდენტმა ობამამ ასევე აღნიშნა პერესის ამერიკასთან მრავალწლიანი მეგობრული ურთიერთობა. შიმონ პერესი ისრაელის რიგით მეცხრე პრეზიდენტად 2007 წელს აირჩიეს. მანამდე ის წლების განმავლობაში პრემიერ-მინისტრი იყო და სხვადასხვა სამინისტროს ხელმძღვანელობდა, მათ შორის თავდაცვისა და საგარეო უწყებებს. 1994 წელს პერესი მშვიდობის დარგში ნობელის პრემიის ლაურეატი გახდა. He is a dreamer and rightly so. იგი მეოცნებია და იცის რა არ უნდა დაგვავიწყდეს არასდროს. ჩვენი თავის რწმენითა და ჩვენს გულებში გამბედაობით არც ერთი ოცნება არ არის აუხთენელი და არც ერთი ხედვა თვალმიუწვდომელი. ამიტომაც თითოეულმა ჩვენგანმა უნდა გავაგრძელოთ ძიება იმ მშვიდობიანი მომავლისა, რომელსაც ჩვენი შვილები იმსახურებენ. ჩემთვის დიდი პატივია დავაჯილდოვო სახელმწიფო მოღვაწე და მშვიდობისთვის მებრძოლი ეს ადამიანი, ამერიკის უმაღლესი სამოქალაქო ჯილდოთი, საპრეზიდენტო თავისუფლების მედალით.